ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. როგორ ფიქრობთ, უნდა აიკრძალოს თუ არა მარჯვენა საჭიანი ავტომობილები? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივებს მიმართა. არავითარ შემთხვევაში. ხალხი მიჩვეულია, ჩვეულებრივად დადიან. მარჯვენა საჭიანიც ახავს, მარცხენა საჭიანიც, მაგრამ არავითარი სხვაობა ჩვენთვის არ არის. თვით უმეტეს მარჯვენა საჭის მძღოლები, მარჯვენა საჭიან მანქანებზე უფრო ყურადღები დადიან და ზედმეტად არ ბედავენ აბლონზე გასვლაზე. ამ ეტაპზე ჩვენი მოსახლეობა არ არის მზად იმისათვის, რომ მარჯვენა რულიანი მანქანები აიგზავნოს. ეხლა არა აქვს ყველას იმის საშუალება, რომ გადაიხადოს ფული და რული გადაიტანოს მარცხენა მხარეზე. არ უნდა აიგზავნოს, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ვინც შეჩვეულია მარჯვენა საჭიანზე, ტარებას შეუძლია სიარული. ჩემს მეგობარს ყავს, აგერ მშვენივრად ატარებს. რატო უნდა აიგზავნოს? რა მიზეზი? მიზეზი რა არის? აი რატო უნდა აიგზავნოს? მაგრამ თქვენ მე ტრანსპორტთან საერთოდ შეხება არ მაქვს. თუმცა დიდი სურვილი მაქვს ვისწავლო მართვა. გამოცდილება არ მაქვს, ამიტომ რთული ამ კითხვაზე გაცემა პასუხის. ჩემი აზრით, არ უნდა იკრძალოს, ანუ ფიქრობ, რომ კომფორტულია საკმაოდ. ჩემი აზრით ესე იქნება, რა. არა, როგორ შეიძლება? როგორი მარჯვენა დადიოდეს, როგორი მარცხენა?